Kinokuireuli Kutaisi da Kutaturebi kartul kinoshi Montpleziris taghis mimdebare teritoriaze Kushin Vasil Amashukelis filmis Agakis mogzaoroba Rajale chumshi chvenebit gaixsna filmis chveneba Agaki tseretlis 180 წლის საიუბილეო tarixs miezkhna aktivobis monatsileebi Kutaisis svadasva istoriul lokatsiaze imqopebodnen. Turadi cartul kinoshi. Ce este tematica? Ce varciet? Ce mă crede vid gaertia neba jariska tis mama, schemzvanel ta kabatul ineza variantan. Da, es kino greuli, da, gegmilia ușolot mati monat, e greu vite cartul obi. Trisi sa smida, ugh, mesi mango baka da uha doa x, baton vaja jugas, kabatul ineza variant. Da, tematica ce este șem trăvit așa gârcevia. Vine idem trăis. Rodisa, ახალ გაზრდების ყურადღება უფრო უცხოური ფილმებისგან და უცხოური კულტურისგან არის მიპრობილი. Რა თქმა უნდა, ჩვენთვის უფრო აქტუალური და მნიშვნელოვანი არის ქართული სულის, ქართული კინოხელოვნების პოპულარიზაცია და რა თქმა უნდა, ჩვენმა ახალ გაზრდებმა უნდა იცოდნენ ქართული კინო, ქართული ხელოვნება, ქართული კულტურა. Და ზუსტად ამ მიზნებს ემსახურება ჩვენი კინოკვირეულით. Როგორ დაიწყო ამაშუკელმა თავისი ცხოვრება. Ის სწავლობდა ბალანჩივაძის სახელობის სამხატვრო სკოლაში ქუთაისში, შემდეგ კინო დაიბადა, კინო მე-19 საუკუნის დასაწყისში, უბრალოდ აბსოლუტურად გარიჟრაზე და გადაწყვიტა წასვლა მოსკოვში, სადაც მან შეისწავლა კინო საქმე, შემდეგ წავიდა ბაქოში, იქ გადაიღო ძალიან ბევრი ფილმები, პატარები, 2 წუთი, 3 წუთი და შემდეგ, როცა ჩამოვიდა ქუთაისში, რადიუმი ეხლა რო აღარ გვაქვს ეს არის საშნელება ამას ეხლა ვინ იზამს თორე წეს უნდა გამოვისყიდოთ და ეს იყო პირველი კინოთეატრი სადაც ჩატარდა აკაკი წერეთლის მოგზაურობის ჩვენება და ეგონათ ვინც დააფინანსა რომ ვერ ამოიღებდნენ იმ თანხას რაც ჩადეს და აღმოჩნდა რომ 20-ჯერ მეტი თანხა ამოიღეს. Kinokvireulis gaxnas Kutatel Gaenatis eparkhiis mitropoliti daestro Ioane Gamrekelis tkmit aghnishnuli initsiativa akhalgazrda taobis shemetsnebisatvis sajiro da autsilebelia. Akhalgazrdis mishlovania alobi rogo didi mbosani da amoibos didi musikalpheris eris istoriis romili mishles kolegeris tavi da chentsku rogo იბრძოდა ქართველიერიდან, ვინ იდგა სათავეში ჩვენი დიდყობადობისა, ვინ იცავდა ჩვენს ერს ზეციდან და ეს იმეს მიდოდნენ დღესაც ეს ფარულობა ჩვენ მოგდებოდა. ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები დაესწრნენ. ველიში ჩემინდა მერის მუნიციპალიტეტის სახელმწიფოს მადლობა გადავხადო კულტურის სამსახურს აღნიშნული ღონისძიების ორგანიზებისათვის. Ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ დღეს აკაკი წერეთლის 180 წლის იუბილეს შეიმოქმედ. მართალია არსებული პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე მეტნაკლებად მოგრძალებულად, თუმცა ჩვენ ეს მაინც შევძელით და ძალიან გვახარებს ეს ფაქტი. ჩვენთვის ასევე პირადად, როგორც ამ ქალაქის შვილისთვის, მკვიდრისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ მაქვს შესაძლებლობა წარსულის წინაშე წარმოგიდგინოთ. მადლობა მინდა გამოუცხადოთ ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ღონისძიებაში. დიდი კულტურული ისტორია გაგვაჩნია, რასაც დაფასება ჭირდება, წარჩინება ჭირდება. ზაფხულის საღამოების ფორმატში დღეს გაგრძელდება აღნიშნული ღონისძიებები კინოჩვენებებით. თემატიკა არის ქუთაისი და ქუთათურები ქართულ კინოში 180 წლის იუბილესთან დაკავშირებით, აკაკი წერეთლის 180 წლის იუბილესთან დაკავშირებით აღნიშნულ კინოჩვენებებს ზუსტად ვიწყებთ მისი პატივგებით. შემდეგ ეს ყველაფერი გაგრძელდება ქუთაისი და ქუთათურებით თემატიკით და გვექნება კინოჩვენებები, რომლებიც დაიწყება 9 საათზე. ამიტომ ყველას, ვისაც აქვს ორი, ველოდებით დასწრება თავისუფალია. აქვე მინდა აღნიშნო, რომ კინოჩვენებები ჩატარდება ყველა იმ რეგულაციის დაცვით, რომელიც რეკომენდირებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ზაფხულის საღამოები ქუთაისის მერიის დაფინანსებით და ორგანიზებით ეწყობა. კინოკვირეული გუშინ 27 ივლისს დაიწყო და 4 აგვისტოს დასრულდება. კინოჩვენებები მონპლეზირის თახთან 21 საათზე იწყება.